შეიძლება შევიდეთ? შესვლა არა ბატონო. მაშ შენ მე მაქვს ხო და გადმოდიან აქ. უნდა რატო იხდი თქო მაიკას რატო რა. აქ არა, წითელი შემცველი აგერ მოვა. მოიტანე. რავი ჟურნალისტი. კი, და ყოველთვის წამგვაცალი და ყველაფერს. გამარჯობა. გამარჯობა. ეგ რა ქენით თუ რა ვქენით და გამოვედი იქიდან. ერთი წამი მაია. მე ვარ შენგელია რამაზი, როლანდ ახალაიას ერთ-ერთი. ერთი წამი ძალიან არ დაიწყოთ ჯერ. და თუ შეიძლება რომ ჩაიცვათ და ისე კი ბატონო, ეხლავე. მე ვარ შენგელია რამაზი, როლანდ ახალაიას ერთ-ერთი საარჩევნო კოკის, ზუგდიდის რაიონის სოფელ კოკის საარჩევნო ის არის ეს შტაბის ზონის უფროსი. გუშინდელი ფაქტების გამო მე დღეს არანაირი მორალური და არანაირი სურვილი არ მაქვს, რომ დავრჩე აქ. არანაირი, საერთოდ. ჩვენ ძმებს, დებს ყველას აწამებენ. მე ამ ხალხთან ვერ დავრჩები. ეს არის ჩემი სათქმელი. თქვენს პოზიციას თუ იზიარებთ თქვენთან? ჩვენ პოზიციას იზიარებს აგერ. ჩემი კოორდინატორი ნუკი ნარმანია, სიმონა ბენდელიანი და აგერ ალიკა ჩემი კოორდინატორები, მე ვარ ზონის უფროსი. ჩვენ დავტოვეთ საარჩევნო შტაბი. თუ გაქვთ გააზრებული რა მოყვება აი ამ თქვენს ნაბიჯს? რა უნდა მოყვეს? ზეწოლა, ნაციონალური მოყვეს მერე. ზეწოლა ყოველთვის იყო, ყოველთვის იქნება. მაგრამ ჩვენ ქართველები ვართ, ქრისტიანები ვართ და ეგეთი რაღაცები არ უნდა ხდებოდეს საქართველოში. არ უნდა იყოს ეგეთი რაღაცეები. თქვენ შტაბში მუშაობდით და ალბათ გქონდათ ინფორმაცია ზოგადად ამ შტაბის მუშაობის შესახებ. უბრალოდ ძალიან მოკლედ ჩაგიკითხებით, ყოველთვის არსებობდა ეჭვები ჟურნალისტებისთვის ინფორმაცია, ასე ვთქვათ, დაუდასტურებელი არსებობდა კი, რაღაცეები. იყენებდა თავის რესურსს შტაბში ადამიანების მოსაზიდად, თუნდაც აგერ უყურე ძმაო, აძალებდნენ რომ უყურე ამ კაცს თვალი აქვს დაკარგული. ამას ეუბნებიან, ეხმარებიან რა, ეხმარებიან. დღემდე ამ კაცს ცალი თვალი დაკარგული აქვს. დღემდე ვერ ხედავს. ახალგაზრდა კაცია. ეუბნებიან, გაგიკეთებთ, მაგრამ აგერ არის. რის სანაცვლოდ? რის სანაცვლოდ? მხარდაჭერის სანაცვლოდ, ძმაო. აი თუ იყო პატიმრების ოჯახის წევრებზე დაპირება სიტყვაზე. რა ვიცი, დაპირებები და ეგეთი რაღაცები თქვენც ბევრი გსმენიათ და ჩვენც. კონკრეტულად ჩემთან არავინ არ მოსულა და ვსო, მორჩა აქ ლაპარაკი. კაი. თქვენს გარდა რამდენი ადამიანია შტაბში და იმათი აზრი ხომ არ იცით? აზრი ეხლა ვისიც ვიცი, აგერ ვართ ჩვენ, ოთხი კაცი. ალბათ რა ვიცი, ყველას მოვუწოდებ, ყველა ვაჟკაცს, ყველა ქართველს, რომ დადგეს გზაზე, კარგ გზაზე, ქრისტიანულ გზაზე. არა ეგეთზე, რომ რაც ვნახეთ ეგ კადრები, საშინელება, ეგეთი არ უნდა იყოს საქართველოში. ქართულ ოცნებას შეუერთდით? დიახ, მე ქართულ ოცნებას შევუერთდი. სხვები? სხვებიც. ვინც ჩემთან ერთად გამოვიდა ეხლა. ოთხი. სახელები და გვარები რო ყველას ვიცოდეთ. უთხარი შენი სახელი და გვარი. ნუკრი ნარმანია? მე ზონის უფროსი, შენგელია რამაზი. კიდევ ვინ არის? გამარჯობა, გამარჯობა. ბენდელიანი სიმონი. კიდევ? მეოთხე? სადა ალიკა არის? ალიკა. გვარი? ბენდელიანი. ალიკა ბენდელიანი. ხო. თუ შეიძლება გვითხარით თქვენც კომენტარი, რატო დატოვეთ ნაცმოძრაობის პირდებოდნენ და არ არის რა დაპირება იყო? აგერაა ჩემო კარგო. ბევრი იყო, მაგრამ ჯერ-ჯერობით არაფერი არ არის. გასაგებია, თქვენ ამიტომ დატოვეთ, რომ შეპირება არ შეასრულა ნაცმოძრაობამ. შეპირება კი არა, რა ვიცი, არ არის კარგი მისაღები და ანუ თქვენ შტაბის მუშაობაში ჯოჯოხეთურ რაღაცეებს ხედავ და იმიტომ რა არ ვთვლი უფლებას ჩემ თავს ვალდებულად რომ მე იქ ვიყო. თქვენ გუშინდელმა ფაქტებმა გადაგაწყვეტინათ ეს დაგეტოვებინათ? კი.